და მურიელი. კუ და მურიელი დაძმობილდნენ. დაადგნენ გზას. იარეს, იარეს და მიადგნენ ერთ მდინარეს. მურიელი დაღონდა, რადგანაც გადასვლა არ შეეძლო. კუმ უთხრა: ზურგზე შემაჯექი, მე გაგიყვანო. შეაჯდა მურიელი კუს ზურგზე. როდესაც კუ წყალში შეცურდა, მურიელმა შხამიანი კუდით კბენა დაუწყო. კუმ ჰკითხა: ძმაო, რა შვრებიო? მურიელმა უპასუხა: რა ვქნა, ძმობილო, არც მე მინდა, მაგრამ ისეთი გვარისანი ვართ, რომ მტერსა და მოყვარეს ყველას უნდა ვუკბინოთო. კუ ჩაყურყუმელავდა. მორიელი წყალს გაატანა და მიაძახა: ძმაო, არც მე მინდოდა, მაგრამ ჩემი გვარი ისეთია, დაშხამულ ტანს თუ არ გაიბანს, გასივდება და მოკვდებაო.